Soplis Meurneobis ganotarebis saertashorisho fondis seminari gaimarta dges astumro Redisonshi seminarze fondis sakartveloshi sakmeobis strategia ganixeles. Monatseleba soplis meurneobashi tsarmoeba realizatsiis ganotarebistvis saqiro gegmebze timsheles. Საუბარია გარემოსთან ადაპტაციის თემაზე, აქ საუბარია მოდერნიზაციაზე, ინფრასტრუქტურის ნაწილში და სამომავლო ურთიერთობებზე, რომელიც ჩვენი ახალი სტრატეგიის შესაბამისობაში იქნება. ეს არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან მოხდება მაქსიმალური ჰარმონიზაცია, როგორც ჩვენი, ისე IFAD-ის სტრატეგიებისა, რაც სამომავლოდ კიდევ უფრო დიდ შედეგებს მოგვიტანს და მოგვცემს დივერსიფიცირების საშუალებას პროექტების განხორციელების თვალსაზრისით. ამ სამუშაო შეხვედრის მიზანი იყო დაგვესახა ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობის სტრატეგია საქართველოში. ასევე განვიხილეთ სოფლის მეურნეობის განვითარების პერსპექტივები.